სიღარიბე და ეკონომიკური თანასწორობა ჩვენი მოსახლეობის მთავარი პრობლემაა. ქალაქსა და რეგიონებს შორის თვალშისაცემია განსხვავება ცხოვრების ხარისხის, სოციალური სერვისებზე ხელმისაწვდომობის და ინფრასტრუქტურის მხრივ. თუმცა სოციალურ სამართლობას აქვს ეთნიკური განზომილება. კვლევები აჩვენებს, რომ ეთნიკური მცირესობები სოციალურად კიდევ უფრო გარიყულები არიან თითქმის ყველა სფეროში. დასაქმება, განათლება, სოფლის მეურნეობა, სახელმწიფო სერვისებზე ხელმისაწვდომობა. ეთნიკური მცირესობების სოციალურ გარიყულობას საერთო სიღარიბისა და ეკონომიკური თანასწორობის გარდა აქვს სამი მიზეზი. ეთნიკური მცირესობების ხარისხიან განათლებაზე სათანადოდ არ მიუწოდებათ ხელი, მონაწილეობა და ჩართულობა სოფლის მეურნეობის და ინფრასტრუქტურულ პროგრამებში და სერვისებში მიზერულია, ენის პოლიტიკა კი უსამართლოა. ეთნიკური მცირესობებისთვის გასაგებენაზე სახელმწიფო სასიცოცხლო სერვისებს და პროგრამებსაც კი არ თარგმნის. ამ ვიდეოში გაგაცნობთ სოციალური კვლევისა და ანალიზის ცენტრის მიერ 2021 წელს ჩატარებული კვლევის მონაცემებს და საერთო ეროვნულ მონაცემებს შორის შედარებას. საშუალოზე დაბალი შემოსავალი საქართველოს მოსახლეობის 53%-ს აქვს. მაშინ როდესაც ეთნიკური მცირესობებში ეს მაჩვენებელი 78%-ია. ამ კუთხით ძალიან ძიმე მდგომარეობაა ქვემო ქართლის ეთნიკურ და აზერბაიჯანულ თემში, სადაც საშუალოზე დაბალი შემოსავალი 83%-ს აქვს. მთელს ქვეყანაში უმუშევრობის დონე 10%-ზე დაბალია, თუმცა ეთნიკურ მცირესობებში ეს მაჩვენებელი 13%-ია. ეთნიკურ მცირესობებში მოსახლეობის 23%-ს არ აქვს სრული ზოგადი განათლება. მაშინ როდესაც მთელ საქართველოში ეს მაჩვენებელი მხოლოდ 10%-ია. ამ კუთხით ძიმე მდგომარეობაა კახეთის ეთნიკურად აზერბაიჯანულ თემში, სადაც მოსახლეობის 54%-ს არ აქვს სრული ზოგადი განათლება. საქართველოს მოსახლეობის 53%-ს აქვს ტექნიკური ან უმაღლესი განათლება. მაშინ როცა ეთნიკური მცირესობების შორის ეს მაჩვენებელი ორჯერ უფრო დაბალია და ეთნიკური მცირესობების მხოლოდ 26%-ს აქვს ტექნიკური ან უმაღლესი განათლება. ეთნიკური მცირესობებისთვის სოფლის მეურნეობა შემოსავლის მნიშვნელოვანი წყაროა. აქ სოფლის მეურნეობის პროდუქტების გაყიდვით მიღებული შემოსავალი ოჯახების 22%-ისთვის არის შემოსავლის ძირითადი წყარო. მაშინ როცა დანარჩენ საქართველოში ეს მაჩვენებელი სამჯერ უფრო დაბალია და შეადგენს მხოლოდ 7%-ს. სოფლის მეურნეობაზე არსებითი მიჯაჭვულობის მიუხედავად ეთნიკური მცირესობების 85%-ზე მეც არასდროს არ მიუღია მონაწილეობა ისეთ სახელმწიფო პროგრამებში, როგორიც არის აწარმოო საქართველოში, დანერგე მომავალი, კოოპერატივების პროგრამა, აგროდაზღვევა და სხვა. მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი ამ პროგრამაში არ ან ვერ მონაწილეობის მიზნეზად ასახელებს ინფორმაციის ნაკლეობას. ეთნიკური მცირესობების 63% ცუდად ან ძალიან ცუდად ცნობს ქართულ ასოებს. 60% ვერ საუბრობს სრულყოფილად ქართულად, ხოლო 84%-ს არ შეუძლია ქართული ლიტერატურის კითხვა და ტექსტის შინაარსის გაგება. აღმოჩნდა, რომ ენის ცოდნა დაკავშირებულია დასაქმებასთანაც. სახელმწიფო ენის ცოდნების 26% არის დასაქმებული, ხოლო სახელმწიფო ენის არმცოდნეების მხოლოდ 9%-ია დასაქმებული. ენის ცოდნის მაჩვენებელი მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს პასუხისმგებლობაა. ეთნიკური მცირესობების დასახლებულ მუნიციპალიტეტებში საბავშვო ბაღების რაოდენობა სამჯერ უფრო ნაკლებია. ეთნიკური მცირესობების სკოლებში მასწავლებლების რაოდენობა ორჯერ უფრო ნაკლებია, ვიდრე საჭიროა. დღემდე სახელმწიფომ ვერ შეძლო ბილინგური სახელმძღვანელოების დანერგვა ეთნიკური მცირესობების დასახლებულ სოფლებში და სკოლებში. ენის ამგვარი პოლიტიკა ეთნიკური მცირესობების გაუცხოებას და იზოლაციას იწვევს. ეთნიკური მცირესობების 70% აცხადებს, რომ ისინი არასდროს არ მიმართავენ საკუთარი კოლექტიური თუ პირადი პრობლემის მოგვარებისთვის თვითმართველობასთან, ხოლო მოსახლეობის 57% აცხადებს, რომ მათ არ იციან თუ რა საქმიანობს ადგილობრივი თვითმართველობა. ეს რეალობა ძირეულ შემოbrunობას მოითხოვს. ჩვენ ყველამ უნდა მოითხოვოთ თანასწორი და ხარისხიანი განათლება ეთნიკური მცირესობების წარმომადგენელ ბავშვებისთვის. უნდა გაიზარდოს ეთნიკური მცირესობების დასახლებულ რეგიონებში სოფლის მეურნეობის და ინფრასტრუქტურული პროგრამების და სერვისების რაოდენობა. თვითმართველობებმა უნდა დაიწყონ ეთნიკური მცირესობებისთვის გასაგებენაზე სერვისების და პროგრამების თარგმნა. სიღარიბე და სოციალური უთანასწორობა ჩვენი საერთო პრობლემაა. სოციალური უსამართლობა და მის წინააღმდეგ ბრძოლა ჩვენ ყველას უნდა გვაერთიანებდეს.